გაატრიალე, რა თუნდა მე. მეიხსნა. ნიღბები წამეიღებ, კოჭო, რა წამეიღე ნიღბები, ბიჭო? იცა თუ ძმა ხარ ბიჭო, რაღაცა ის ნიღაბი და სადეზინფექციო ხსნარია. გევირთა ვირუსი აღარ. მოდი ბიჭო, მოდი რა, ერთი წამი, მოდი, ნუ მაგ შემიდნენ რომ ბიჭო, გაგინდა ბიჭო, მომისმინე ბიჭო, იზა. რაღაცა ფასეული, რასაც ნახავ, უფრო ბრილიანტი იგენი, ეგრევე წამეიღე. არ გინდა სხვა რაღაცეებზე იგენი. ყურადღება არ გადაიტანო, გეიგე? მომისმინე კიდე. თუ იმემ დაგვიჭიროს ჩვენ აქ, არ გიცნობ, არ მიცნობ. ჩემი სახელია რა ხსენოს აი, მე ვითომ უცხო ვარ. ბიჭო, შავლოვიჩის სახელით გიცნობ ისედაც მთელი ცხოვრება. ძალიანაც რომ მიდოდეს, მაინც არ ვიცი ჩემი სახელი დაგვარი. ასე რომ არ გიხსენოს მაგის. ბიჭო, რა მაინტერესებს მე უფრო ვიცი? რო რამე და დაგვიჭირონ, რამდენ წელს მოგცემენ? 5-6 მოვცემენ ახლა მაგენ. 5-6 წელი რა ამბავია შე კაცო. გეთქვა მაგის სანამ წამევიდოდით იმ სარეცხს მაინც არ დავტოვებდი სარეცხთან განაში. მივა რაღა დამხვდება აშმორებული რეცხე თავიდან მერე. რას იპარავ, ბიჭო, მიდი მოძებნე რაღაცა ნახე ფასეული. რას ვიპარავ, ბიჭო, ბორში ვიყავი, ამხელა ვიყავი, თქვათ. პირველად მასწავლებელი ჟურნალი რომ მოვყარე კლასში. რატო რაღაცა რომ გიქნადო? ო, აბა, კარგად რომ ესწავლა, შენთან ერთად ვიქნებოდი, ახლა ბაიცი ხე მოსული მითხარი. მიდი ბიჭო, ნახე ვიძია რაღაცა მოძებნე რაღაცა. ინახა შენ მაგერი არაფერი აქ. სადაა? ე ნაგავი ყოფილა, ნაგავში რა მინდა? აგინდა მე გამოვუდი აქ. იქეთ ხარ ეს ნახე, ბიჭო, შენ და მე აქეთ ხარ ეს ნახე. აქანაც იცი, აქანაც. ვა, ბიჭო. რა იყო, ბიჭო? ოქროს ცეპი. ნახე რა მაგარია. ამას რა უყოთ ახლა შენ წეიღებ თუ მე წევიღებ? მაგი შენ წეიღე. იმიტომ რომ მე ბოლოში საშუალო მაინც იმ კვირას შეიგე და ნათლია შენ უნდა იყო და შენ უნდა მეიტანო მაინც. არა, მიდი. შენ არ უნდა მაგას დახურებ ახლა შევიდე მაგის ჯიპეში ბიჭო. ვა, ბიჭო. რა იყო ბიჭო, რა ნახე? რა ნახე და Type-C სატენი შეგრძნობას მიცავარ 3%-ზე მაქვს ტელეფონი, სანამ გავაკია, კი, რა მაგიჟე, რა სატენი, ბიჭო, შენ შტერი რა ხარ, ბიჭო. რა? რა სატენი, ბიჭო, ოქრო და ღირებული ბრილიანტი ნახე რაღაცა, ბიჭო, ახალგაზრდა ბიჭი ხარ, მომისმინე, ბიჭო, ოქროს შენი ინტუიციით და ყნოსვით უნდა აგნებდე, ბიჭო. ნახე ახლა, აგებ, ნახე ეგეთ რომ მე რაფერ მოვძებნო ახლა ოქრო. ნახე, აქეთია რა. აქეთია. იცი, მე რა, მაგი თუ იცი. ნახე, მე. მე. გაჩერდი იყავი, არ გინდა ზოგანა. აი. აგერ ჩერდება. ამან თუ ოქრო ნახე. ეგ რა აი შენი ნაცვალე რა ყნოსვა და ბიჭო ჩემი სეტერი ვინა გადავიდე და ამაში ვიძი ადრე ოქრო იყო ეტყობა თუ არა მე ყნოს არ მომატყუებ და მე ოჯოს გეუნებ. მომისმინე შენ რა მოგიპარია ერთი ამ ნახე გადამაყოლე თავზე ყველაფერი მითხარი. ამა შეხედე ბიჭო. შეხედე მე აი მე ბიჭო ბავშვობიდან მიპარო და ქუჩაში ვარ ბიჭო მიცხოვრე ბიჭო. მე მეუნე რა. რა მოგიპარია თუ მე გეკითხე ბავშვობაში. რა მომიპარია და ბაბუაჩემს მოპარე ტროსტი ბიჭო. რატომ მოპარე ხმა ტროსტი იცი? არა. ბაბუაჩემი დადიოდა პენსიაზე, გეიგე? და იქიდან პენსიას ღებულობდა. ეგი რომ მოპარე, მერე მე მაგზავნიდა და იქიდან ვტეხავდი ფულს, გეიგე ბიჭო? არ მასწავლა, ახლა მოპარო რა. ოქრო ეძე, ოქრო იქნება ვნახოთ, წევიდეთ, ნაქირავები კი არ გაქვს ეს სახლი. წევიდეთ მერე. აი ივანზე გორ გევიდეთ იგანა? გევიდეთ არა, აქანი არაფერი. აღანი აფერი არა, წამოდი აი ივანზე. აღანი აფერი არა. მეზობელი უნდა იყოს გარემო რაც. თუ ხარ ნახე შენ აქეთ მე ნახავ. აი არის მაქანე რამე? რა ვიცი ბიჭო, ხახვი და კარტოფილი ყრია აგე კარაგაში. ხახვი და კარტოფილი რა, კი, მეზობელი ხო არა ვარ, ბიჭო. მომპარავი ბიჭი ვარ, მოძებნე ბიჭო რაღაც. მაქანე რა უნდა იყოს? მაქანე არაფერი არაა ძმაო. მაქანე არაფერი არაა, ღირებული და აი მაქსიმუმ 5 კაცი ამოხვიდე და დასწრე და იქ ეგა რა მეტი არაფერი არა. მოდი მივიდე მაგიდან კაცი წავიდე. არა ის კავშირი ხო არა რა. არაფერი არა დაგიდე. წამო გევიდეთ. შეიგება, ბიჭო? შეიგება, ბიჭო ეგ. უკვე ხო არ გადახვდეთ აქედან. რომელი სართულია? მესამე სართულია. ჩავლობა.